როგორც შეიძლება ავაჩქაროთ Samsung-ის და Redmi-ს smartphone-ები. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ შეიძლება ავაჩქაროთ Samsung-ის და Redmi-ს smartphone-ები. მოდი დავიწყოთ Samsung-ით, Redmi დროებით გადავდოთ და გაჩვენებთ Redmi-ზეც როგორ ხდება. კარგი, პირველ რიგში უნდა გადავიდეთ პარამეტრებში, Samsung-ის შემთხვევაში უნდა ჩამოვიდეთ ქვემოთ და ავირჩიოთ ტელეფონის შესახებ. შემდეგ ავირჩიოთ პროგრამის ინფორმაცია და აქ მოვზემნოთ ჩაშენების რაოდენობა და დავაჭიროთ მასზე 8 ჯერ. ამის შემდეგ გავააქტიურებთ დეველოპერის რეჟიმებს, გამოვიდეთ უკან, ჩამოვიდეთ ქვემოთ და გაჩნდება დეველოპერის ოფციები. გადავიდეთ მასში, ჩამოვიდეთ ქვემოთ და მოვძებნოთ ჟურნალიზაციის ბუფერის ზომები. აქ დავაყენოთ მაქსიმუმზე, ამ შემთხვევაში აქ არის 8, მაგრამ თქვენთან შეიძლება იყოს 16, ასე რომ აირჩიეთ მაქსიმუმი. შემდეგ ჩამოდით ქვემოთ და მოძებნეთ ფანჯარა მასშტაბი, გადასვლის მასშტაბი და ანიმაციების ხანგრძლივობის მასშტაბი. აქ უკვე აირჩევთ სასურველს, მაგალითად მე ავირჩევ ანიმაციის გამორთვაზე დავაყენებ სამივეს, შეგიძლიათ აირჩიოთ წერტილი 5x, ანუ მეორე, მაგრამ მე ავირჩევ ანიმაციის გამორთვაზე სამივე გრაფას, აი ესე. აქაც ანიმაციის გამორთვაზე დავაყენებ, ჩამოვიდეთ ქვემოთ ამის შემდეგ და გავააქტიურეთ 4x MSA. ამის შემდეგ თავად ნახავთ შედეგს, თუ რამდენად დასწრაფდება თქვენი ტელეფონი ანიმაციის გამორთვის შემთხვევაში. კარგი, ეხლა გადავიდეთ Redmi-ზე. Redmi-ზეც პრინციპი იგივეა, უბრალოდ სულ ცოტა სხვანაირად არის აქ. გავხსნათ, რაც დაბლოკი ტელეფონზე გვაქვს. გადავიდეთ პარამეტრებში. პარამეტრების არჩევის შემდეგ ავირჩიოთ ტელეფონის შესახებ. შემდეგ აქ იქნება MIUI ვერსია ან OS ვერსია, დააჭირეთ მასზე 8 ჯერ, რის შედეგადაც გააქტიურებთ აქაც დეველოპერის ოფციებს. გამოვიდეთ უკან, ჩამოვიდეთ ქვემოთ და ავირჩიოთ დამატებითი პარამეტრები, აქ უნდა იყოს. აი აქ არის და აქ მოვძებნოთ დეველოპერის პარამეტრები, აი აქ არის. აქაც ანალოგიურად მოვძებნოთ ჟურნალიზაციის ბუფერის ზომები. აი აქ უნდა იყოს ქვემოთ, მოვძებნოთ. აი აქ არის და აქაც დავაყენოთ მაქსიმუმზე, ამ შემთხვევაში აქაც 8 არის მაქსიმუმი. ისევ ქვემოთ ჩამოვიდეთ და მოვძებნოთ ფანჯარა მასშტაბი, გადასვლის მასშტაბი და ანიმაციების ხანგრძლივობის მასშტაბი, როგორც Samsung-ზე დავაყენეთ. აქაც ავირჩევ მაგალითად ანიმაციის გამორთვას, ანუ პირველივეს დავაყენებ მე. შეგიძლიათ წერტილი 5x დააყენოთ, როგორც აქ არის დაყენებული. და შემდეგ ბოლოში ჩამოხვალთ და დააყენებთ 4x MSA-ს. ამ ფუნქციების დაყენების შემდეგ შეამოწმეთ თქვენი ტელეფონი, რამდენად სწრაფი იქნება და დაწერეთ კომენტარებში თუ რამდენად მოგეწონა თქვენი ტელეფონის სისწრაფე პირველანდელთან შედარებით. სულაც იყო მეგობრებო, ვიდეო ამით დასრულებულია, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზალის ხილაკი, რათა არ გამოგრჩეთ ახალი და საინტერესო ვიდეო გაკვეთილები.